საქართველოს მთავრობადღეს ვილნიუსის სამიტის შედეგებს აჯამებს კონფერენციას საქართველოს საკანონმდებლო და აღმასრულებელი ხელისუფლების პირველი პირების მონაწილეობით მიმდინარეობს. ღონისძიება პარლამენტის თავმჯდომარე დავით უსუფაშვილმა გახსნა. კონფერენციის მონაწილეებს პრემიერი ირაკლი ღარიბაშვილი და პრეზიდენტი გიორგი მარგულაშვილი მიმართავენ. პრემიერ-მინისტრის განცხადებით შეხვედრა სიმბოლურად ზურაბჟვანიას 50 წლის თავს ეძღვნება. ირაკლი ღარიბაშვილი აღნიშნავს, რომ ზურაბჟვანიემ ევროპისკენ პირველი ნაბიჯები გადადგა. ღარიბაშვილის თქმით, ხელშეკრულების პარაფირება საქართველოსათვის ისტორიული მოვლენაა. უმთავრესი კი 2014 წლის სექტემბრის ეს ასოცირების შესახებ ხელშეკრულების ხელის მოწერა იქნება. პრემიერი მადლობას უხდის ევროკავშირს და აღნიშნავს, რომ საქართველოს სახით მათ საიმედო პარტნიორი ხავთ. შეხვედრის დასაწყისში თქვა ის სიტყვები, რომელიც პირველად დაახლოებით 15 წლის წინ გაჟღერდა. მე ვარ ქართველი, მაშასადამე ვარ ევროპელი. ჩვენი დღევანდელი კონფერენცია ეძღვნება ყველაფერს იმას, რაც ამ ფრაზამ ასე სხარტლად და ლაკონურად გამოთქვა. დღევანდელი ჩვენი კონფერენცია ეძღვნება ჩვენი ქვეყნის, საქართველოს წარმატებულ მცდელობას გახდეს ევროპის დემოკრატიული ქვეყნების დიდი ოჯახის სრულფასოვანი წევრი. ახლა ჩვენი თაობა პასუხებელი იმისთვის, თუ როგორ ივლის საქართველოს ევროპისკენ მიმართულებით. ჩვენ ვალდებული ვართ თანმიმდევრული და სწორი ნაბიჯებით ვიაროთ ამ გზაზე. რათა ჩვენმა ქვეყანამ დაიმკვიდროს ღირსეული ადგილი და გახდეს ევროპული ოჯახის სრულფასოვანი წევრი. ამიტომაც ასწორებ, რომ ვილნიუსში აღმოსავლეთ პარტნიორობის სამიტის ასოცირების ხელშეკრულების პარაფირება ისტორიული მნიშვნელობის მოვლენაა საქართველოს. ამ ხელშეკრულებით ჩვენ უერთდებით ზედ საერთო ევროპულ ღირებულებას, როგორიცაა დემოკრატია, კანონის უზენაესობა, ადამიანის უფლებების ფუნდამენტური თავისუფლების პატივისცემა. ჩვენთვის ასევე მნიშვნელოვანია ღრმა და ყოვლისმომძველი თავისუფალი სავაჭრო სივრცის კომპონენტი, რომელიც ხელშეკრულების შემადგენელი ნაწილია.